ერთ ეზარში, რომ მიიზიდო ბავშვი, მოხიბლო, მოაწონო ის, რაც მე მინდა რომ მას მოეწონოს. იმიტომ რომ ამ მოწონებაში გემო ჩამოუყალიბდება, ხო, გზა არ დაეკარგება. მეტს ისწავლის, მეტს გაიგებს. მეტ კეთილ ზნეობრივ თვისებას შეიძენს. მე ვიცი ეს, იმიტომ რომ დიდი ვარ და გამოცდილება მაქვს უკვე. ხო? ცოტა უფრო მეტი ვიცი ბავშვზე. იმას ჯერ ეს არ უყურება. მაშ არც აღვერებს ამოდებ, რომ ჩემსკენ ვქაჩავდე. არც მთლად მიუშვებ, რომ წადი სადაც გინდა. აი ეს არის იმანული აზრდის სიბრძნე, ამას სიბრძნე უნდა იცით, როდის როგორ მოხიბლო და როდის მიუშვა, რომ იგრძნოს, რომ თვითონ ირჩევს ეხლა. მე კი არა, თვითონ აირჩია თითქოს, არა? აი ეს არჩევანის განცდა, ამის საიდუმლოება არის ჰუმანური პედაგოგიკის აზრის ერთ-ერთი რაღაცა ძალიან რთული გზა. არ ვიცით როგორ გავაკეთოთ ეს, ყოველ ცოტა ვიცით და ბევრი არ ვიცით..